ის ფინანსური ანგარიში, რომელზეც დღეს ასევე ჩიორა თაქთაქეშვილმა ისაუბრა, სახელმწიფო აუდიტი პარტიებს არათანაბარ პირობებში აყენებს. ამ დასკვნას საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველო აკეთებს. 13 პარტიის შემოსავლები, ხარჯები და შემომწირველები დღეს არასამთავრობო ორგანიზაციამ პარტიების ფინანსური ანგარიში დადო. მონიტორინგი 2011 წლის პერიოდს მოიცავს. დასკვნით დოკუმენტში წერია, რომ მოგელაძის სამსახური პარტიების მიმართ შერჩევით მიდგომას იყენებს. მაგალითისთვის, თუ მაკონტროლებელი ნაციონალურ მოძრაობას შემომწირველების მისამართებს არ სთხოვს, ქართული ოცნებისგან ყველა დაფინანსებლის კოორდინაციით ხოვს. ამავე ანგარიშით ბიუჯეტიდან დაფინანსების მხრივ მართველი პარტია ლიდერობს. 2011 წელს ნაციონალურმა მოძრაობამ 1,747,240 ლარი მიიღო. მას მოსდევენ ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წევრები და ლეიბორისტები. ჩვენი ანგარიშიდან ძალიან ძნელი იყო ჩვენთვის გადაგვემოწმებინა ნაციონალური მოძრაობის შემოწირველები, რამდენად მართლაც შესწირეს თუ არა მათ პოლიტიკურ პარტიას, რადგანაც კონტროლის პალატამ დაფარა თავის ანგარიშებში დაფარა მათი მისამართები და ვინაობა, რაც იმ წელს კანონის დარღვევა იყო. წელს ეს უკვე კანონით აღარ არის სავალდებულო, თუმცა ვინაობა ნამდვილად სავალდებულო არის და ზოგ შემთხვევაში ჩვენ ვინაობები ამ წელსაც არ ვიცი.